პოლიტიკური პატიმრები, რომელთა მკვლელობის ბრძანებაცაა გაცემული. Ამ სახელწოდებით ევროპარლამენტში რამდენიმე საათში დისკუსია გაიმართება, რომლის ერთ-ერთი საკითხი მიხელ სააკაშვილის პატიმრობა იქნება. ევროპარლამენტარ პეტრას აუსტრევიჩუსის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში მთავარი სპიკერი მაგნიცკის აქტის ავტორი ბილ ბრაუდერი იქნება. ციტყვით გამოვლენ რუსი ოპოზიციონერის ვლადიმირ კარამურზას ცოლი, მოსკოვის კრასნოსელსკის დასახლების საბჭოს დაპატიმრებული დეპუტატის ალექსეი გორინოვის ადვოკატი და მიხელ სააკაშვილის დედა გიული ალასანია და შვილი ედუარდ სააკაშვილი. იმსჩელებენ, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას მათ გასათავისუფლებლად. საქართველოში შექმნილ ვითარებაზე იმსჩელებენ პარლამენტის პლენარულ სესიაზეც. საკითხზე სიტყვით გამოსვლა უკვე არის შეტანილი დღის წესრიგში. ჩემი შვილის საკითხის განხილვა იქნება და ევროპარლამენტარები დაესწრებიან. ეს უკვე არაერთხელ მომხდარა, მაგრამ ძალიან ფართო, ესეთ მასშტაბური გახდა ეს ყველაფერი და დასავლეთში ძალიან დიდი გამოძახილი აქვს. ესე რომ აი მორიგი შეხვედრა იქნება, და მე ვფიქრობ ეს მნიშვნელოვანი იქნება ძალიან. ჩვენ ვეცდებით, რომ კონდეს პირადი შეხვედრებიც კი. ყოველთვის როცა ჩავდივართ, ჩვეულებრივ ასე ხდება ხოლმე, რომ პირადი შეხვედრებიც გვაქვს.